საღამოშობისა თქვენ უყურებთ გადაცემად დიალოგს. უსპირეთში თევზი ისევ ძვირია ტრადიციული თევზჭერის წასახალისებლად მეთევზეები ხელისუფლებისგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ელოდებიან. სანაპირო მეთევზეები ბათუმში, ქობულეთსა თუ ანაკლიაში სარეწაო სეინერების მფლობელებთან თანაბარ პირობებს ითხოვენ. ნავებით თუ ბადებით მოსარგებლე მეთევზეებს განცდა აქვთ, რომ არასწორი რეგულაციების გამო მათ ხშირად აჯარიმებენ. მაგალითად იმის გამო, რომ მეთევზემ ნავზე თანარიქონია საყვირი ან სამაშველო დროშა. შეიძლება 300-დან 400 ლარამდე თანხით დაჯარიმდეს. ისინი მომსახურების ფასით არიან კმაყოფილი და ტექნიკურ მოთხოვნებსაც უსამართლოდ მიიჩნევენ. საზღვაო ადმინისტრაცია კი თავის მხრივ სიმკაცრეს მეთევზეების უსაფრთხოებას უკავშირებს. მეთევზეების პრეტენზიებს ჩვენი სტუმრები გაგვეცნობენ ასოციაცია ფლორა და ფაუნას აღმასრულებელი დირექტორი რამაზ მიქელაძე და მეთევზეთა ასოციაციის ხელმძღვანელი დავით ბაგრატიონი. საღამოშობისა ბატონებო, დიდი მადლობა რომ გვიწვიეთ. მეთევზეები ქობულეთიდან, გრიგოლეთიდან და ანაკლიდან ნახოთ სულხან მეცხიძის სიუჟეტში. ქობულეთელი ავთანდილ წიფურია ბოლო დროს გახშირებულ დაჯარიმების ფაქტებზე გვიყვება. მეთევზე ამბობს, რომ იძულებული გახდება საყვარელ საქმიანობაზე უარი თქვას. ამ ნავს ახლა უფლება არ აქვს 1000 მეტრზე სევით გასვლას. 3 კაცის მეტი არ შეიძლება რომ დავსვათ სიტყვა. გაფრთხილება ხო შეიძლება რომ იყოს, ანკესით ხალხი შესული ათევზაოს, დარჩა ჟილეტი. მოდიან აჯარიმებენ. ქობულეთელი მეთევზეები ამბობენ, რომ ახალი რეგულაციების შემოღებამდე შესაბამის ორგანოებს მათთან კონსულტაციები არ გაუვლიათ. მათი შეფასებით დღეს მოქმედი კანონი მხოლოდ ბიუჯეტის შევსებას ისახავს მიზნად. არ შეიძლება კანონი მივიღოთ ჩვენთან შეთანხმებით, ჩვენთან კონსულტაციებით თუ იმ კაბინეტებში, რომელშიც ისინი ზიან, ჩვენზე მეტი იციან, რა არის ზღვა, რა არის შტორმი. პრობლემებს უჩივიან გრიგოლეთშიც, მიუხედავად იმისა, რომ ფარნაოზ ძიმის ტარაშვილს ნავი გაფორმებული ყავს, იგი ზღვაში შესვლას ვერ ახერხებს. იქ არ შეიძლება. ახლა ჩვენ არ გვაქვს ესეთი ადგილი, რომ ყველას მის თავისი ადგილი ქონდეს. ბათუმში მივდივართ, ვაფორმებ ზუსტად არ ვიცი 100 რაღაცა ლარი ჟდება ყველა წელიწადს. ყველა წელიწადში ერთხელ ფორმდება და ტეხას მოწესას გავდივართ. მიუხედავად ამისა, მაინც ვერ გადიხართ სათევზაო? ვერა. ანაკლიელ მეთევზეებს ნავის გასაფორმებლად ბათუმში ჩასვლა უწევთ. ახალი რეგულაციის თანახმად 2016 წლიდან მეთევზეებს გადამცემი მოეთხოვება. ყველას გვაქვს ტელეფონი და რაც იხმარება თუ შეუძელი ისეთი რაღაცა რომ მოხდეს, შემიძლია ტელეფონი გამოვიყენო. ამ საქმეზე და ეს კიდე კაპეკები არ ღირს. პრობლემები გვაქვს ამ გაფორმებაზე. მაგალითად ვცხოვრობ ანაკლიაში, ანაკლელი კაცი უნდა ჩავიდე ბათუმში. ვიწერდი თევზს, სანამ სეინერები მოვიდოდა. დიდ ხანს რო ჩერდება, მაშინ ბევრი თევზია იმას დაჭერილი. ახალ რეგულაციებს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში მეთევზეთა უსაფრთხოებით ხსნიან. ეს არის მინიმალური მოთხოვნა უსაფრთხოებისთვის, რათა ავარიულ შემთხვევაში მოხდეს მათი კომუნიკაცია. ორგანიზაციაში ფლორა და ფაუნა, რომელიც ტრადიციულ მეთევზეებს იურიდიულ კონსულტაციებს უწევს, ამბობენ, რომ კანონში ხშირად შედის ცვლილებები და მეთევზეები ამის შესახებ ინფორმირებული არ არიან. ხშირ შემთხვევაში ხდება კანონის არასწორი ინტერპრეტაცია, რაც იწვევს დაჯარიმების ფაქტების მოხშირებას, მithumates ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ესეთი დაჯარიმების ფაქტები. ბრალდებებს უსაფუძვლოდ მიიჩნევენ სანაპირო დაცვის სამსახურში. აქ გვითხრეს, რომ მეთევზეებს დაჯარიმებამდე აფრთხილებენ და ინფორმაციას რეგულარულად აწოდებენ. მასალა მომზადებულია პრესტურის ფარგლებში, არასამთავრობო ორგანიზაცია ფლორა და ფაუნას ხელშეწყობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. თუ გსურთ დასვა შეკითხვა პირდაპირ ეთერში დაგურეკეთ ტელეფონის ნომერზე 27 69 25 დავიწყოთ საუბარი. მე მინდა მაინც თავდაპირველად გითხოთ ის, რაც ყველას გვაწუხებს, იმიტომ რომ ცხოვრობ ზღვისპირა ქალაქში და ასე თუ ისე კარგი თევზის ხელმისაწვდომობა ისევ არის პრობლემა. რა განაპირობებს ამ პრობლემას? ის რომ თევზის რაოდენობა შემცირდა ზღვაში, თუ პირდაპირ არის ეს ყველაფერი პირდაპირ კავშირში იმასთან, რაც ჩვენ ახლა ვნახეთ ამ სიუჟეტში, ის რომ სანაპირო თევზის ჭერას აქვს გარკვეული პრობლემები. კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენს მაყურებელს და პირველ რიგში ვისარგებლო შემთხვევით და უღმის ბრწყინვალე დღესასწაულს მოულოცავ ყველას აბსოლუტურად და აი ამ განსაკუთრებულ სულიერ დღეებს, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. რაც შეეხება თევზჭერას, მოდი დავიწყოთ იქედან, რომ პრობლემა დღევანდელი არ არის, უკვე მე-20 საუკუნის ბოლოდან დაწყებული დღემდე მოსული პრობლემა იმ ხრივ რომ არსებობს მოთხოვნა ზოგადად მოსახლეობაში და სახელმწიფოში ბუნებრივი რესურსების მოპოვებაზე, მათ შორის თევზის და ისეთ შიგა ზღვაში როგორც ჩვენი ზღვა, ისეთ დატვირთულ, ასე ვთქვათ, ურბანულად დატვირთულ მონაკვეთში საკმაოდ დიდია ზეგავლენა ამ რესურსის მიმართ. ანუ ჩვენ ძალიან ბევრ თევზს ვიჭერთ, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ ესე და ამ ზეგავლენის გამო სამდე სარეწაო სახეობა, რომელიც მე-20 საუკუნის ბოლოს
და შვა ანუ არათანაბრად ნაწილდება რესურსი. ანუ თქვა გადამეტებულია თევზრეწვა აშკარად სხვაზე. ეს იწვევს იმას, რომ ხდება თევზის მარაგის შემცირება და საბოლოო ჯამში იმ მდგომარეობამდე მივდივართ, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. ანუ თევზი ძალიან შემცირებულია ზღვაში, მათ შორის და ასევე შეგაწყვეტებში. ანუ ძირითადად რეწვა იწვევს ამ პრობლემას. რა თქმა უნდა, რეწვა როგორც სარეწაო საშუალებებით, დიდი გემებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი ოდენობით თევზის რეწვა არის მასობრივი ზეგავლენა უფრო თევზის რესურსზე და რა თქმა უნდა სანაპირო თევზჭერას გარკვეულ ზეგავლენას ახდენს სანაპირო თევზებზე. მათ შორის სანაპიროს ახდენს. კი ბატონო, უნდა ვაღიაროთ, რომ მთელი რიგი თევზებზე, თევზის პოპულაციებზე სანაპირო თევზჭერა გავლენას ახდენს. გვაქვს ამ კუთხით რაიმე პოლიტიკა, რაც შემცირებს ამ აი რატო დავიწყე აქედან, მამობ ზოგადად ეს საკითხი ისედაც პრობლემურია, ანუ გადამეტებული თევზის რეწვა ისედაც პრობლემურია და აქ სახელმწიფომ უნდა გამოძებნოს აუცილებლად ბალანსი, ანუ შუალედი, ოქროს შუალედი, ის რომელიც მიცემს გარემოს დაცვას აქცევს, ასე ვთქვათ, მიცემს საშუალებას მდგრადი განვითარებით მოხდეს ეს ყველაფერი. რაც ნიშნავს ეს, ანუ რესურსი იმდენი და მოიპოვო, რომ მიცეთ თევზის გამრავლების საშუალება. ანუ ჩვენ ახლა მის საშუალებას არ ვაძლევთ და ამიტომაც მეტწილად მთელი რიგი თევზებისთვის ეს ნამდვილად შეუძლებელია. შეუძლებელია ჩვენ ვთქვათ, რომ სადღაც 30 წლის წინ, ასე ვთქვათ, საქართველოს დამოუკიდებლობის დროიდან მოპოვებული, ასე ვთქვათ, დაბადებული ზუთხი ამ დროის განმავლობაში თქვენ წარმოგიდგენთ, გაიზრდებოდა ზღვაში და შემდგომში შევიდოდა მდინარე რიონში, ნახავდა მამრს განაყოფიერებისთვის, იკვირითებდა და საბოლოო ჯამში მოგწვევდა მომავალ თაობას. ცოტა რთულად წარმოსადგენია, ვინაიდან მთელ მის გავრცელების არეალში, სანაპიროზე ძალიან ბევრია ბადეები, ბევრია სათევზაო გემები და თუ ის მიეცემოდა ის საშუალებაც, რომ ვთქვათ, გაზრდილიყო ამ პირობებში, ასევე ბრაკონიერული რეწვა, მას განსაკუთრებული მოთხოვნა ამ თევზზე და ამ წარმოუდგენელი სიტუაცია თევზის ბუნებრივი გამრავლებისთვის, მთელ რიგ სახეობებისთვის და ზუსტადაც ამან გამოიწვია მათი საბოლოო ჯამში გაქრობა. ანუ მე ვამბობ, სიტუაცია ისედაც მძიმეა. კარგი, მაგრამ და შემდეგ გავაგზავნოთ, დიდი მადლობა. მოგესალმებით და გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ გვაინტერესებს თურქეთში თუ გადის თევზი. ეს ჩვენს ტერიტორიაზე დაჭერილი. ანუ ჩვენს აკვატორიაში რა თევზსაც იჭერენ, ხო, როგორც გავიგე? დიახ. რა თქმა უნდა. კარგით, მადლობა. რა თქმა უნდა, თურქეთში თევზი გადის და კითხვის არსი მე მესმის უკვე მაყურებელი საით მიყავს ეს თემა, მიყავს იქეთკენ, რომ თქვა ჩვენ თუ ამ თევზს არ დავიჭერთ, ის გავა თურქეთში, თურქები აითვისებენ მას. ეს პრობლემა მართლაც არსებობს, საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა იმ მხრივ, რომ თუ მოხერხდა ერთიანი კონვენციის, ანუ მიდგომის ანუ ერთიანი მიდგომა ყველა ქვეყანას. ანუ თუ მოხერხდა მიდგომა მაგალითად დაბინძურების კუთხით, არსებობს კონვენცია დაბინძურებისგან დაცვით, ვერ მოხერხდა ვერანაირად კონსოლიდაცია თევზჭერის ერთიანი წესების და ერთიანი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის წარმოების კუთხით. ეს რა თქმა უნდა პრობლემაა და მე ვეთანხმები მაყურებელს იმაში, რომ ჩვენ ალბათ ამის და გამოარო ხშირად გარკვეულ შეღავათებს აძლევს სახელმწიფო მსხვილ მეწარმეებს, ზუსტად იმიტომ რომ მაქსიმუმი ამოიღოს რესურსის სახის და მაქსიმალური მოგება მიიღოს ამ თევზი და საბოლოო ჯამში ეს თევზი რა თქმა უნდა ნეგატიურად კონკრეტულად. კარგით, მადლობა. დავით, თქვენ ხართ მეთევზეთა ასოციაციის ხელმძღვანელი, ხო? სიუჟეტი, რომელიც ჩვენ ნახეთ თებერვლის თვეში მომზადდა, თქვენ მოაწყვეთ პრესტური, მეც ვიყავი პრესტურის მონაწილე, უბრალოდ ჩვენი დისკუსია ახლა გავაკეთეთ, იმიტომ რომ ველოდებოდით რეგულაციაში რამდენად შეიცვლებოდა რაღაც მოცემულობა, ხო? როგორც ვიცი, რაღაცები შეიცვალა. კონკრეტულად რა, იმიტომ რომ მე რაც მახსოვს, ყველგან ქობულეთში, თუ გრიგოლეთში, თუ ანაკლიაში, ყველგან მეთევზეები მთავარ პრობლემად ასახელებდნენ მაღალ ჯარიმებს და იმას, რომ ძალიან ხშირად აჯარიმებდნენ მათ 300 და 400 ლარით, იგივე იმის გამო, რომ მათ დროშა არ ქონდათ ნავზე, ან საყვირი არ ქონდათ და ასე შემდეგ. ანუ ჯარიმები იყო ძალიან მაღალი და ძალიან ხშირი. რა შეიცვალა რეალურად დღემდე? გარკვეული პრობლემები დღესდღეობით რჩება, მაგალითად იგივე მაღალი ჯარიმები თავისთავად რჩება ასევე ხელისრაცია, რომელიც 2016 წლიდან შემოდის. თუმცა არის მთელი რიგი პრობლემები მოგვარებული, რომელიც აქამდე აწუხებდათ მეთევზებს, მათ შორის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ახალი ბრძანება გამოეცა დირექტორის, რომელმაც უფრო შეამცირა სამაშველო აღჭურვილობები, მათ შორის იგივე მაშხალები ღამის კავშირის პირობებში საერთოდ ამოღებულია, იგივე რომელიც 2016 წლიდან შედიოდა PLB რადიო გადამცემი აბსოლუტურად არ იყო დაუშვა მეთევზებისთვის საჭირო და თავადაც დარწმუნდა და იურისტების მიერ ჩვენ ქონდა შეხვედრა და აღინიშნა რომ არ იყო საჭირო მეთევზებისთვის ესეთი ძვირადღირებული რადიო გადამცემების დაყენება შემდგომში, ამიტომ ეს პუნქტი ამოღებული იქნა და მხოლოდ რაცია შედის 2016 წლიდან. მაგრამ ეს რაციაზეც ქონდა ჩვენ ბრძოლობა რომ არ ყოფილიყო დაუშვა მეთევზებისთვის საჭირო, თუმცა რაცია მიმართული არის და როგორც უკვე აიხსნა და ჩვენც ვეთანხმებით ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის. სამწუხარო ფაქტი მოხდა გონიოში, როდესაც ადამიანი დაიღუპა
მაგალითად ესეც მოყავთ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მეთევზე ხო? მეთევზე რომელიც დაიღუპა მას არ ქონდა რადიო გადამცემი შესაძლებელი იქნებოდა დაუშვათ მე-16 არხი დაკავშირებოდა ახლო მდგომ რეიდზე მდგომ გემებს იგივე სანაპირო დაცვას ან ნებისმიერს და ეთქობა დახმარება SOS ნიშანით ინგლისურად რომელიც ნიშნავს დახმარებას და იქვე მდგომი ნებისმიერი გემი თუ სანაპირო დაცვა ნებისმიერი სხვა რომელიც არ argumenti-ა ჩვენ მოვისმენთ ახლა ერთ-ერთი მეთევზისგან რომ მე მობილური ტელეფონი მსარგებლობა ასეთ სიტუაციაშიო ეს შეიძლება არ იყოს ყოველთვის მობილური ტელეფონი ამ შემთხვევაში საჭირო არის ნაბერდან გასვლისა და შემოსით დასაფიქსირებლად რომ ის ზღვაში არის გასული ეს ამას ატყობინებს მხოლოდ სანაპირო დაცვას მაგრამ ეს არ არის კრიტიკული შემთხვევისთვის გამოსადეგი იმიტომ რომ ვერ მოხდება დაუშვათ დაკავშირება იგივე ახლომდგომ გემებთან რომელიც შესაძლებელია იმ წუთას ყველაზე უფრო ახლოს იყოს სანამ სანაპირო დაცვა გამოვა და მით უმეტეს მეთევზებს შესაძლებლობა აქვს კილომეტრ-ნახევარში 1 მილში გავიდნენ რადიუსით შესაძლებელი ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას დაემუქროს საფრთხე აქედან გამომდინარე ეს არის მართლაც მინიმალური მოთხოვნები რომელიც ევროსტანდარტებზე არის გათვლილი და თანდათანობით იქედან ამოიღეს ეს ერთი წელი რომ მომზადეს საზოგადოება მომზადეს მეთევზები რომ შესაძლებლად კონდეთ გარკვეული პერიოდი იმიტომ რომ ეს არ არის იაფი არის შოება საქართველოში და ამით ჩამოჭრდება გარკვეულ დრო მინიმუმ $70-დან იწყება ეს ნახმარები ანუ მეორადები და არის დაახლოებით $400-500-მდე. ეს თითოეულ მეთევზემ სასაკომლე შეიძინოს თავისი. თითოეულ მეთევზემ უნდა შეიძინოს, მაგრამ ერთი გარემოებაც უნდა აღნიშნოს, რომ მოიხსნა ნიჩბიან ნავებზე რეგისტრაცია გახდა უფასო, შესაბამისად მოტონავებზეც გვაქვს უკვე მსჯელობა, რომ 7 და 17-ზე ნაკლები მოცულობის გემებზე მოტონავებზეც იყოს უფასო რეგისტრაცია. ყოველწლიურად ისინი აღარ გადაიხდიან, შესაბამისად ამ თანხას მოახმარენ ერთჯერადად რაც ის შეძინას, რომელიც მთელი თევზაობის პერიოდში მათ ეყოფათ. ანუ გათავისუფლდნენ ნიჩბიან ნავები გათავისუფლდნენ, ხოლო მოტონავებზე მიმდინარეობს მსჯელობა, რომ ისიც მოიხსნას და დამატებით კიდევ გაიხსნება ფოთსა და მათაყვაში სარეგისტრაციო პუნქტები დამატებით, რომ აღარ მოუწიოს დაუშვათ ანაგლიდან იგივე ფოთიდან პატუში ჩამოსვა და რეგისტრაციის გაკეთება. გასაგებია. კიდევ ერთი პრობლემა, რომელზეც საუბრობდნენ ამახობდნენ ყურადღებას მეთევზები, იყო ის, რომ ერთია რომ ჯარიმის ოდენობა იყო ძალიან მაღალი, 304 ლარი დაახლოებით და მეორე ის, რომ გაფრთხილების გარეშე აჯერიმებდნენ მათ და ეს იყო პრობლემა. ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე მისდევთ მათ ეს თანხა უნდა გადაეხადათ, ხო? ეს მოცემულობა რამდენად შეიძლება? მე უბრალოდ პატარას დავამატებ დათოს იმას. რა თქმა უნდა, უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ დარგობრივი ყველა მიმართულებებში ესეთი საშუალება არ ამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს, არამედ თქვა გარკვეულ ჯგუფებს იგივე სახელმწიფოსაც კონდეს, რომ ექსპერტები დარეგულირდეს ისე, როგორც მაგალითად ჩვენ ვახდენთ ამ პროექტით. თქვა ევროკავშირმა მოგცა ამის საშუალება და საბედნიეროდ თუ იყო მზარდი ტენდენცია იგივე თქვენაც სამობთ ჯაბა ადმინისტრაციული რგოლები უბრალოდ თავის სამუშაოს ცდილობდნენ უფრო ხისტი მიდგომით, უფრო ტენდენციურად მაქსიმალურად დაბრკოლებში მათ კი არ უნდათ უბრალოდ ესე გამოვიდა ტენდენციურად დროში, ანუ ძალიან ბევრი რეგულაციები შემოვიდა დამატებითი, მათ შორის ანუ ეს რაღაც მიზანმართული არ იყო. არა, მე ვერ ვიტყვი რომ განსაკუთრებით ვიღაც ბოროტად იყო, ამ უბრალოდ ყველა სამსახური ცდილობს გაამართლოს თავისი არსებობა და აჩვენოს თავისი საქმე. ხო, რეგულაცია, რომელიც ტენდენციურადაც კი შემოღებული ადმინისტრაციულ ორგანოს ვალდებულება კი უბრალოდ შეასრულოს, გამიგეთ? აი, გაფრთხილების გარეშე რამდენად სამართლიანი. არა, შეიძლება მე ბევრს გეტყვი, ხშირ შემთხვევაში გაფრთხილება მაინც ხდება, გამიგეთ? ხშირ შემთხვევაში არის ფაქტები, რომ არ ხდება ნამდვილად გაფრთხილება, მაგრამ ძალიან ხშირად ხდება და მეთევზე ხშირად იცის მაგალითად, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, რა თქმა უნდა, თავდაცვის გარკვეულ ეტაპზე ის ცდილობს, რომ თავიდან აერიოს პასუხისმგებლობა და თქვას, რომ სიმართლეს ვამბობ პირდაპირ ასე ვთქვათ, გაჭრათ არანაირი თქვა დამოუზის გარეშე. უბრალოდ მე მინდა რა ვთქვა, ცი როცა სამ პროექტს ვასრულებდი, იყო მზარდი, ასე ვთქვათ, ტენდენცია იმისკენ, რომ ესეთი წვრილმანები დამატებული იყო რეგულაციებში ნაოსნობის და ძალიან ხისტი ადმინისტრირება იყო, ანუ დაჯერიმების ფაქტები ძალიან ხშირი იყო და პირდაპირ ვიტყვი, აი სანაპირო დაცვის კატარღები ჩამდგარი იყო აი დისლოკაციის ადგილებში მეთევზეების და დღეში რამოდენიმე ჯარიმა კეთებოდა ამაზე, მათ შორის ჩვენ თვლით, რომ ტენდენციური იყო ეს მიდგომა საბოლოო ჯამში, ხშირ შემთხვევაში ვთქვათ ისეთი მიზეზებით, რომელიც იურიდიულადაც არასწორი იყო, ესეთი ფაქტებიც ჰქონდა ჩვენ. საბოლოო ჯამში რა მოხდა, უბრალოდ ჩამოვთვლი გასაგებად ინფორმატიულობისთვის დავითმა თქვა, რომ უბრალოდ აი რა მოხდა ამ კომპანიის შემდგომ, როცა საბოლოო ჯამში თვითონ საზღვაო ადმინისტრაციას თავიდან წარმოებული ქონდა კონსულტაციები სარეწაო მეთევზეებთან, ამიტომ სანაპირო მეთევზეების ინტერესი მეტწილად იქ გათვალისწინებული არ იყო, ამიტომ ამანაც გამოიწვია დატვირთვა, ასე ვთქვათ, მაგ ტექნიკური საშუალებებით. მოხდა ისე, რომ საბოლოო ჯამში დარჩა ორად ორი მოთხოვნა, ჟილეტი, თავისი აღჭურვილობით, განათებით, ასე ვთქვათ,
და ხელის რაცია, რომელიც შევა 2016 წელს. მოიხსნა მათ შორის ძალიან ბევრი რაღაცა იყო იქ მაშხალები, ხო? ორი მაშხალა უნდა ქონოდა ნავში, რომელიც იქ ტექნიკურადაც მოუხერხებელია, რომ სველდებოდა ხშირად და მეორეც, ხო, მალხუჭებადია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? იქ იყო დამატებით მეორე რაცია, ასე ვთქვათ, გადამცემი ხელის და ანუ ეს მოიხსნა ყველაფერი. გარდა ამისა, გამარტივდა რეგისტრაციის წარმოება. ანუ საზღვაო ადმინისტრაციამ გამოთქვა სურვილი უკვე მსაობა იმის, რომ მოხდეს რეგისტრაციის გამარტივება აქვე, ანუ ჯგუფურად განცხადების მიღების, მათ შორის საუბარი ელექტრონულ სისტემაზეც არის ახლა, არ ვიცი რამდენად. კონტროლი გამახვილებდა ყურადღებას ანუ უნდა ჩამოსულიყო მოიხსნა გადასახადები ოფიციალური მათი მხრიდან და ჩვენ გამოვნახეთ ერთ-ერთი ფირმა, რომელიც შედარებით იაფად აკეთებს, თქვა ტექდათვალიერებას უნდა უძახენ და ეს მხოლოდ ჯდება 50 ლარი. ნაცვლად იმისა, რომ ჯდებოდა 120 ლარი და ზემოთ. ადგილზე თუ ბათუმშია ეს ფირმა. ანუ თქვა ანაკლიაშია, თქვა სანაპირო მეთოდზე უნდა ჩამოიყვანოს თავისი. ამ ფირმის შეუძლია მოიწვიოს ეს ფირმა და ეს ფირმა თვითონ ჩავა, ნავი უნდა ნახოს მაინც და მომსახურება იმავე ფაში. ჩემის აზრით მომსახურება იმავე ფაში, ზუსტად რა. უბრალოდ კიდევ ამ რეგისტრაცია გაიხსნება დამატებით სარეგისტრაციო უფლებამოსილებით აღეჭურვება საზღვაო ადმინისტრაციის ფოთის სამსახურიც, ანაკლიიდან მეთევზე ჩავა ფოთში. მოხერხდება იქ ამ განაცხადების მიღება, ანუ გაცილებით მარტივდება ყველაფერი ამ მხრივ ჩვენი უშუალოდ ჩარევის და რა თქმა უნდა საზღვაო ადმინისტრაციის ნების გარეშე მინდა აუცილებლად აღვნიშნოს და ამისთვის მადლობა უთხრათ მას, რომ ძალიან გულისხმობით მოვეკიდეთ და უფრო მეტის მათ თქვენ რომ კარგი იქნებოდა რომ ადრე ეს კონსულტაციები უფრო ადრე დაწყებულიყო, უფრო მალე მოვახერხებდით ჩვენ ამ მხრივ აი ამ უზუსტობების ზოგიერთი უზუსტობების გამოსწორებას და თქვენ ხო მოითხოვთ აი რომ გარდა ამისა რომ ეს რეგულაციები იყოს უფრო გასაგები და სამართლიანი დაასრულოს. რაც შეეხება უბრალოდ საქმეებს, ეხლა მე სპეციალურად გადავხედეთ დღეს მდგომარეობით ჩვენი და ადვოკატირების კომპანიის პარგლებში წარმოებული იქნა 20-ზე მეტი საქმე 25-მდე. თუ არ ვცდები უფრო მეტიც კი არის, უბრალოდ სასამართლო წარმოების სასამართლოთა უმეტესობა პროცესების მოგებულია, შემიძლია ვთქვა რომ 95%. ეს რომელ რა პერიოდში? ბოლო 6 თვის განმავლობაში. ბოლო 6 თვის განმავლობაში უმეტესობა საქმეები მოგებულია, ანუ მეთევზეებს არ დაეკისრა ადმინისტრაციული სახთელი, ყველა მათგანს თითქმის დაუბრუნდა ბადე და ნავი. ანუ საბოლოო ჯამში ამ თქვა მოგებულმა ჯარიმების რაოდენობამ შეადგინა 9000 ლარამდე, ხოლო ანუ უსამართლო იყო ეს ჯარიმა, უსამართლო იყო ეს ჯარიმა, სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ არ ეკუთვნოდა ამ პიროვნებას ჯარიმა. ანუ იქ იყო პატიების მომენტიც, ანუ შეიძლება იურიდიულად სამართლიანი მიდგომა იყო, თუმცა იქ მოსამართლე ესეც უნდა ვთქვა, აღნიშნოთ, რომ იქ მოსამართლე პატიების მომენტი დაპატია უბრალოდ. თუმცა იქ დამაჯერებლობა შექმნილი იყო, დამაჯერებელი სრულყოფილი სურათი მოსამართლისთვის, რამაც საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილება მას მიაღებინა, ესეც უნდა აღინიშნოს, რომ ამ შემთხვევაში ხშირად რეგულაციაც იგივე არ იყო, თქვა, სრულყოფილი. და აქედან გამომდინარე. ანუ ძალიან კმაყოფილები არიან მეთევზეები, სხვადასხვა ამან განაპირობა შემდგომში მათი ამ პროექტში უფრო ფართოდ ჩართვის და ზუსტად აი მათი თემური კავშირების და ასოციაციაში ასე ვთქვათ, მათი ჩართულობის ხარისხიც, რამაც მოგცა საშუალება შემდგომში უფრო მეტი გავიკეთებია მათთვის. ჩვენ აი ამ პროექტის პარგლებში ჩვენ მაგალითად უკვე დავამთავრეთ თითქმის მეთევზის წიგნის გამოცემა, გამოვეცეთ 2 ბუკლეტი უკვე, ანუ ვთქვათ, საინფორმაციო. ეხლა ვაკეთებთ მეთევზის წიგნს, რომელშიც ავსახავთ თავიდან ბოლომდე ყველა თევზის სახეობა იქნება. ვისაუბრებთ მაყურებელია ეთერში, მოგესალმებით და გისმენთ. გესმით ჩვენი ხმა? კი, გესმის. ალო? ალო, გესმით ჩვენი? მესმის თქვენი ხმა. ცოტა ხმამაღლა გვესაუბრეთ, ხო, ცოტა? ალო? ხო, გესმის, დიახ, გისმენთ. ასეთი შეკითხვა გვაქვს ბატონო ჯაბა თქვენთან ახლა და თქვენს სტუმრებთან, რამდენად შესაძლებელია რომ ამ კითხვაზე გავცეთ პასუხი, მაგრამ ერთი რამე გვაინტერესებს, ჩვენ ვართ აგერ თამარის დასახლებიდან. დიახ. ეხლა სულ თქვენს გადაცემაში მეთევზესთან დაკავშირებით მიდის ლაპარაკი ზღვის მოთევზავეებზე და უშუალოდ იქ პრობლემებზე არსებულზე და ჩვენ ვართ დინარის მოთევზავები, ასე შეიძლება ითქვას, მოყვარული მოთევზავები, რომლებსაც გვაინტერესებს ერთი საკითხი. ბოლო 5 წლის განმავლობაში მოგვარდა საკითხები თევზთან დაკავშირებით დინარეში, აღარ ხდება ის ბრაკონიური სიტუაციები, რაც ხდებოდა ადრე. აქედან გამომდინარე შევამჩნიეთ, რომ თევზის მომრავლებას აქვს შედარებით ადგილი. მაგრამ ამისთვის პრობლემა იქნება ამ თევზის მიგრაციისთვის და გამრავლებისთვის, ყველა მიცის ხლას ვიდან შემოდის თევზი ყველა მდინარეში და რაც შეეხება ოროლისწყლის მდინარეს, სადაც ხდება თევზის ნაკადის მოსვლა ან მიგრაცია შემოსასვლელში, ვერ აღწევს ეს თევზი სიმაღლეში ამოსასვლელად. რა სახეობის თევზია? არის სხვადასხვა კატეგორიის თევზი, არის კეფალი, რომელიც ღრმად შედის საერთოდ, კეფალის სახეობა ღრმად შემოდის მდინარეში ჩვენთან, არის
მდინარის თევზები, კოჩია, მაგალითად, აი ეძახით გალავლის თავდიდას, რა ვიცი ქართულად როგორ ეძახიან. აი ამ თევზების მიგრაცია არ ხდება ერთ საკითხთან დაკავშირებით. არ ვიცით, ვის უნდა მივმართოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ. აი პრობლემა როგორ უნდა გადაწყდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მიგრაცია არ ხდება იმის გამო, რომ არის რამოდენიმე ხერგილი, აი ხიდთან. ეს ხერგილი რამ შექმნა? ეს ხერგილი არის დამბას, რასაც ვეძახით ჩვენ, რასაც წყლის. ანუ ნაპირის გამაგრებისთვის გაკეთდა ეს ხერგილი? გამაგრებისთვის, სადაც ხდება მთლიანი მდინარის გადაკეთვა. სად თუ დაგეკეთებს კარგი? აი ხიდის ქვეშ და ხდება კიდევ სადაც ნავთობგადამამუშავებელის მეხუთე ბაზას ეძახიან იმის წინ. რაც იწვევს ჩახერგვას მთლიანად ამ თევზის მიგრაციის და არ ამოდის თევზის ზევით. ყოროლის წყალზეა ეს. მაქსიმუმ შემიძლია გავცეთას. ხო, და ამასთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაციას თუ განავრცობთ, ანუ ვინმე გარემოს დაცვის თუ ეკოლოგიის თუ როგორ არის მაგი, ვინმეს თუ ვთხოვთ, ამ თუ შესაძლებელია ის, რომ ეს საკითხები რაღაცა ელემენტარული სახსრებით გადაწყდეს, რომ ზღვიდან მომდგარი თევზი შემოვიდეს მდინარეში, მოხდეს. გავიგეთ პრობლემის როგორ ფიქრობთ, როგორ კითხვა დავუსვათ? შეკითხვა აქვს ბატონ რამეს თქვენთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, სადამდე უნდა მიეცეს თევზს ასვლის საშუალება? მე რამდენად ვიცი, მან ტერმინალის წყალამღებია ერთი და მეორე ზემოთ არის კიდე ჩვენი ქალაქის ცენტრალური წყალამღები. ალბათ ვფიქრობ, რომ ცენტრალური ქალაქის სადაც არის ზევით, სადაც წყალსაცავია წყლის ასაღებისთვის, იქაც შეიძლება შესაძლებელი იყოს, მაგრამ იმ ადგილამდე მაინც რომ მიეცეს თევზს ასვლის საშუალება. კარგი, გასაგებია. კარგით, მადლობა. თევზის შედარებით მასიური გამრავლება და მივიღებთ ძალიან კარგ ეფექტს, ბუნებრივად გამრავლება მოხდება თევზის აი ამ მდინარეში. მადლობა რომ შეგვიხმიანეთ და გამოხატეთ თქვენი მოსაზრებაც და შეკითხვაც დასვით. რა იცით, ყოროლის წყალი პრობლემური მდინარეა იმ მხრივ, რომ ყოროლის წყალს მთლიანად იყენებს ჩვენი ქალაქი. ფაქტიურად ძალიან მცირე სანიტარული ხარჯი რჩება, სანიტარული ნაგადი რჩება საბოლოო ჯამში. ზაფხულში თითქმის მთელი ყოროლის წყალი გადადის, ასე ვთქვათ, ქალაქის წყალმომარაგებაში. ზამთრობით ცოტა უფრო მეტი ნაგადი რჩება. გარდა ამისა, ყოროლის წყალზე როგორც ცენტრალური წყალამღებია ქალაქის წყალმომარაგების, ასევე ტერმინალის წყალამღებია. ტერმინალი ცოტას იღებს უფრო. ანუ იქ ორი ბარიერია, იმის ზემოთ თევზი ფიზიკურად ვერავა. პირდაპირ გეტყვით და კალმახი, როგორც საკალმახი ბარიერი რამდენად შეიძლება იყოს ნორმალური და სამართლიანი, იმიტომ რომ თევზს ხომ მიეცეს საშუალება რომ შევიდეს თევზსავალია, თავიდან უნდა გაკეთებული იყო, მაგრამ სამწუხაროდ ეს გათვალისწინებით თავიდანვე არ იყოს ეს დღევანდელი პროექტი, არა, რამოდენიმე ათეული წელი უკვე ეს ქალაქის ცენტრალური წყალამღები მუშაობს. ბატონი ამბობდა უბრალოდ რომ ქვედა წელში ცოტა გაღრმავებული იყო კალაპოტი და საშუალება მიცემოდა კეფას. კეფალი ჩვენთან შემოდის. გასაგებია რა ადრე არ იყო გაკეთებული, მაგრამ ეხლა არ შეიძლება ამის გაკეთება. არა, შეიძლება კალაპოტის გასუფთავება ჩემის აზრით და ნაკადის რეგულაციის გაუმჯობესება იმ მხრივ რომ უფრო დიდი სანიტარული ხარჯი დარჩეს წყალამღებიდან, მაგრამ კიდევ ამ ეს საკითხი პირდაპირ არის მიმული ქალაქის წყალმომარაგებაზე. ანუ წყალს მეც აიღებ, ნაკლებს მიცემ ქალაქს. ანუ ვინ უნდა გააკეთოს? ეს უნდა მოხდეს იქვე ადგილზე, შეიძლება ამის დარეგულება უპრობლემოდ ჩემის აზრით. ანუ ვის გაკეთება? ანუ თუ არსებობს პრობლემა, გარემოს დაცვის სამმართველომ ალბათ წყალმომარაგების კომპანიასთან ერთად უნდა ერთობლივად დასყიდონ და გადაწყვიტონ და საკითხი რამდენად აკტუალურია გარემოს დაცვითი კუთხით, იგივე მეთევზეებით შეიძლება ჩაერთონ ამ საკითხში, ამ საკითხის დარეგულირების. თქვენ შეგვიძლია ხო რაღაც გარემოს სამმართველი აგერ ყავხარ სტუდიაში, შეგვიძლია ეს გარემოს დაცვის კუთხით რამდენად აქტუალურია. მე ვერ ვიტყვი რომ კეფალი სიღრმეში ადის კეფალი ძალიანო, კეფალი რამდენი აქვს ბატონის მხედველობაში კეფალის ასვლის სიღრმე აქვს, კეფალი ქვედაწელში რჩება როგორც წესი მდინარის ქვედაზე. რა თქმა უნდა, ქაშაპი იგივე გალავლი, რო თქვა არის იქ, ტობი არის, იგივე წვერა ყოროლის წყალში არ ამგონია მანდ ამაც იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის მთელი რიგი სახეობების თევზები, რომლებიც ზედა წელში წადიან. რა თქმა უნდა, მათთვის ჰიდროლოგიური რეჟიმის გაუმჯობესება უკეთესი იქნება. ნებისმიერი ჰიდროლოგიური რეჟიმის გაუმჯობესება თევზისთვის რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ კიდევ ამ ყოროლის წყალი ძალიან მცირე მდინარეა, ძალიან წყალმარჩხია განსაკუთრებით ზაფხულში და იქ თევზის გამრავლებისთვის კანონი ირღვევა თუ არ ირღვევა ამ შემთხვევაში, როცა თევზს სპეციალური რეგულაცია წყალამღებ ნაგებობებისთვის სამწუხაროდ ამ ტიპის წყალამღებიან ნაგებობებისათვის ჩვენთან არ არის. არც სანიტარული ხარჯის განსაზღვრის აუცილებლობა არ არის, რა თქმა უნდა, მთლიანად მდინარის ჩახერგვა და წყლის აღება თევზჭერისად თვის აკრძალულია, მაგრამ ესეთ ტიპის ნაგებობებისთვის კანონში პირდაპირ მოცემული არ არის. გასაგებია, დავით, თქვენ ხარ ეტყოდით რამის მაყურებელს ამ კუთხით ამ თემაზე? უფრო მეთევზების დაცვის კუთხით შემიძლია გამოვიდე და ვისაუბრო ასოციაციის საქმიანობასთან. ბატონი რამაზი უფრო იქთიოლოგია და თევზებთან და მდინარეებთან დაკავშირებით უფრო ისისაუბრებს. ხო, და რამდენი მეთევზია მოდი აქვე გითხარით ახლა უკვე ასოციაციაში და ზოგადად რამდენი სანაპირო მეთევზე გვყავს ჩვენ?
მოკლედ ესე რომ თქვა, სალფიდან ანაკლის ჩაფლით არის 300-ამდე ბრიგადა, ბრიგადაში რამდენია? ბრიგადაში მერყეობს 2-დან 6 წევრამდე არის გაერთიანებული, საერთო ჯამში 4000-მდე პიროვნება არის გაერთიანებული და ამ საქმით დაკავებული. და ხო, კარგი, მაყურებელი და შემდეგ განვაგრძელებთ, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა? შეიძლება დავისვეთ შეგით. დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში. მაბატით, აი ახლა თევზის რესურსების ექსპლუატაციასთან დაკავშირებით მინდა შეკითხვა დამესვა თქვენი რესპონდენტისათვის. თუ გაქვთ აღრიცხვა, უცხოური კომპანიები რამდენ ტონა თევზს იჭერენ წლიურად, უცხოური. და რამდენს იჭერენ ჩვენი აი ეგრეთ წოდებული მებადურეები. კარგით, მადლობა შეკითხვისთვის. შეგიძლიათ გითხრათ მე უპასუხებ კი ბატონო რა თქმა უნდა აღრიცხვა საწარმოებს ამ შემთხვევაში ვალდებულია კანონით განსაზღვრული ვალდებულება ამის აქვს ზღვაში თევზის მოპოვების შავ ზღვის დაცვის კონვენციურ ინსპექციას რომელიც იღებს ამ მასალებს მე ნამდვილად ვიცი გარკვეულ ინფორმაციასაც ჩვენ ვიღებთ საუბარი არის ძირითადად სარაწაო მოპოვების ერთეული მაინც არის ხამსა ანუ იგივე კაფშია სხვადასხვა პროგრესია ამ კუთხით შარშან უპრეცედენტო ოდენობა იყო ბოლო ჩვენი 30 წლის განმავლობაში მოპოვებული 80000 ტონაზე იყო საუბარი რომელიც დიდი ნაწილი გადამუშავდა ფოთის ან ახლა ლოტი დაუშვეს თუ როგორ არა კვოტა იყო ყოველწლიური 100000 ტონა იყო კაფშის მოპოვების მაგრამ იჭერდნენ ხოთ ახერხებდნენ 20-25000 ტონას მეც ვერ ახერხებდა ჩვენი სარეწაო ფლოტი ვერ ახერხებდა არა მხოლოდ იმიტომ რომ არ შეეძლო ჩვენი ზონები მთელი რიგი აფხაზეთის ზონა იცით დაკეტილია იქ არსებობს კიდე ამ საგრძნობ ზონებში გართულებულია თევზაობა, თევზი როგორც წესი იდგებოდა და ამიტომ ვერ ახერხებდნენ სრულად ამის ამოჭერას. გარდა ამისა თევზი არც იყო იმ რაოდენობით. რაც შეეხება ხამსას, წელსაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებლები თუ არ ვწდები 70000 ტონამდეა ამ დღეისთვის, ჯერ არ არის დამთავრებული კიდე სეზონი, ამოჭერილი, ანუ პროგრესი კაფშის ჭერასთან დაკავშირებით არის. არსებობს ასევე სხვა სახეობის თევზები, გარკვეული ლოტები, როგორც წესი, ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე შემოდის, გარკვეული ძამცირე ოდენობა, შედარებით დიდი ოდენობა მუშავდება თევზის ფქვილის გადამუშავებელ ქარხანაში. ფოჩი, ქარხნებში რამოდენიმე ისინი, მათგან ხდება თევზის ფქვილის წარმოება. რამდენია 70? უმეტესობა 2/3 თითქმის მუშავდება ამ თევზის ფქვილის წარმოებაზე. დიდი ნაწილი გაყინული გადის პირდაპირ, ასე ვთქვა და დიდი ნაწილი ახალ გაცეებული, ასე ვთქვა, გადადის თურქეთში. ძირითადად მაინც მიღების ბაზარი თურქეთია. ეხა საუბარი იმაზე, რომ მოხდეს კაფშის გატანა უცხოეთში. ანუ ექსპორტი მაინც არ ხდება, ხო? პირდაპირ ექსპორტი ევროპაში არ ხდება. თურქეთი არის ძირითადი მიმღები და უკრაინა. თურქეთი და უკრაინა არის ძირითადი მიმღები ჩვენი კაფშის. მაგრამ არა ექსპორტის სახით ესე განაცხადა. ექსპორტია, რა თქმა უნდა. კაფშის ექსპორტია ეს. პირდაპირ როგორც პირდაპირი, არა, როგორც პირდაპირ გაცეებული ნედლეული სახით გადის, ასევე დამუშავებული პირდაპირ გაყინული ვარიანტი არის და არის ასევე თევზის ფქვილად წარმოებული, ფქვილადაც გადის საკმაოდ ძვირი ღირს. ხო, მაგრამ მეწარმე ამ შემთხვევაში ხო თავად იგივე თურქი მეწარმეა. მოდი აქცენტი უბრალოდ მაყურებელს გავცეთ კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ მე მგონი მაყურებელს ნაკლებად აინტერესებს ახლა მართალი გითხრათ ჩვენი სამეურნეო ამონაგები რა არის, ხო? მე მაყურებელს მე მესმის რა აინტერესებს, მესმის ის აინტერესებს რომ თუ ითulis საერთოდ ვინმე თევზის რა რაოდენობის ჭერილი ხდება ჩვენთან და რამდენად რეგულირებადია ეს სფერო. კეთყვით სირთულეები ამაში ნამდვილად არის, ანუ ძალიან რთულია მთლიან დათვალო, მით უმეტეს თუ აღრიცხვას არ ექვემდებარება იგივე სანაპირო მეთევზეების მაგალითად ჭერილი არ ავალდება. ანუ ჩვენ არ ვიცით სანაპირო თევზჭერით რამდენი თევზი მოიპოვება. ზუსტად არ გვეცოდი და რატო აქვს კი, საშუალო შედარება რო გავაკეთოთ, ერთ გასვლაზე ერთი ტრალი მოიპოვეს საშუალოდ 60 ტონა თევზს, მაგრამ 60 ტონა თევზს დაწყებული სალფიდან ანაკლის ჩაფთის სანაპირო მეთევზები წლის განმავლობაში გაუჭირდებათ მოპოვება. აი ამ ხელა შედარება შეიძლება. ანუ ის რასაც ცეინერი ერთი გასვით იჭერს, ამას სანაპირო მეთევზები წლის განმავლობაში ვერ ახერხებენ ამ ჭერილს დაკავებას. არა, გავლენა რა თქმა უნდა, მაგ უშუალო სახეობრივ გავლენასაც აქვს მნიშვნელობა, ანუ თქვა, სარეწაო მეთევზეები ძირითადად კისაბანდით რომლებიც გადიან ახლა, ძირითადად ისინი მოიპოვებენ ხამსას, ანუ ხამსაზე და სტავრიდაზე არიან ორიენტირებული, ძირითადად რაც შეეხება სანაპირო მეთევზეებს, ისინი ხამსას ნამდვილად არ იჭერენ, ისინი ძირითადად ორიენტირებულია უფრო სხვა სახეობის თევზებზე, როგორც არის მაგალითად კამბალა და ასე ვთქვათ სანაპიროს თევზები, ხო? ძირითადად სტავრიდან მათ შორის არის მერლანგი, არის სხვა სახეობები, ძალიან ბევრია სახეობრივად ისინი, მაგრამ ძალიან მცირეა მათი რაოდენობა სამწუხაროდ. კარგი. უბრალოდ მე მინდა გავცე ერთ კითხვა პირდაპირ ასე ვთქვა პასუხი. არსებობს ძირითადად სარეწაო თევზების რეგისტრაციის ჟურნალში სარეწაო
სარეწაო მოპოვების გემების რეგისტრაციის ჟურნალში ამონაწერი, რომელიც მიდის კონვენციურ ინსპექციაზე და ხდება მათი სტატისტიკური აღრიცხვა, სანაპირო თევზჭერის აღრიცხვა არ წარმოებს საქართველოში და ეს მონაცემები ძირითადად გვაქვს დაახლოებითი, ანუ ის რაც წლის განმავლობაში მიახლოებითი მონაცემები ნამდვილად გვაქვს, მაგრამ ზუსტი ციფრი ნამდვილად ეს არ არის. ეს არ არის კარგი, პირდაპირ გეტყვით, მაგრამ სამაგეროდ რომ მოხდეს დამატებით, ასე ვთქვათ, ვალდებულების ჩადება სანაპირო მეთევზეებზე, ის რომ მაშინ მათმა შემოიღონ ჟურნალი და ამის გადაკონტროლება უნდა ხდებოდეს და მათთვის დამატებითი ბარიერი იქნებოდა. მაგრამ ფაქტია ის რომ ეს კვოტა რომელიც არის გაყოფილი, ამ კვოტას ვერ ითვისებენ, ვერასდროს ვერ ხდება მისი ბოლომდე ათვისება. ეს კაფშიასთან მიმართებაში კიდევ. ეს ხო კაფშიასთან მიმართებაში. ხო, კაფში არის საბაზო სარეწაო ერთეული ჩვენთან. დანარჩენი თევზები არის შედარებით მცირე ოდენობით. იგივე ვთქვა 1000 ტონა, მაგალითად სტავრიდაზე, ხო? სტავრიდის ათვისება მთლიანად ხდება პრინციპში. მაგრამ კიდევ ამ არსებობს პერიოდები, როცა ეს თევზი არის, არსებობს პერიოდები, როდესაც ეს თევზი არ არის. ბოლო პერიოდში სამწუხაროდ არ გვაქვს კარგი ვითარება სხვა სახეობის თევზთან დაკავშირებით და თვალნათლივ ჩანს მარაგის შემცირების ტენდენცია. კარგი, მადლობა. ეს თევზჭერის სეზონი როგორც ვთქვით, მაისიდან იხურება, ხო? უკვე რა პრობლემას გამოიწვევს ეს ყველაფერი, უკვე მოგვიყვებით რეკლამის შემდეგ, რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დავბრუნებით პირდაპირ ეთერში დაგულოდეთ. ოცნების სახმა 6000 კვადრატულ მეტრზე განლაგებული თანამედროვე სერვისით აღჭურვილი საბითუმო საწყობი და სამშენებლო მასალების სავაჭრო ცენტრი ააშენა, სადაც საბითუმო ფასად და განვადებით შეგიძლიათ შეიძინოთ თანამედროვე დიზაინის კარები, კერამიკული ფილები, აბაზანის აქსესუარები, ლამინირებული იატაკი, საღებავები და სხვა სამშენებლო მასალები. იყავი თანამედროვე, მოიწყე შენი ოცნების სახლი. მისამართი: ქალაქი ბათუმი, გაგარინის ქუჩა ნომერი 20. ტელეფონი: 577 200 300. გახსენით ოქროს თამაზუგი რიკო კრედიტში და მიიღეთ რეალური 11%-იანი სარგებელი. რეალური პროცენტი, რეალური დანაზოგი. რიკო კრედიტი. მეთმა ჰეალაინში გადავინერგე. მეთმა ჰეალაინში გადავინერგე. მეთმა ჰეალაინში გადავინერგე. ჰეალაინ ინტერნეშნალი. მის გადანერგვის კლინიკა. 220-0030. აქცია ფინკა ბანკში. თუ გაქვთ ბიზნესი, 30 აპრილამდე გადმოიტანეთ ცეცხლი 60,000 ლარამდე და ისარგებლეთ განსაკუთრებული პირობებით. ცეცხლის დამტკიცების და გატანის საკომისიო 0%. 20,000 ლარამდე ცეცხლი გაიცემა გირაოს გარეშე. ფინკა ბანკი, იქ, სადაც გჭირდებათ. კომფორტული გარემო თქვენ სახლში. შეიძინეთ ელიტ ელექტრონიკსში Philips-ის 119 სანტიმეტრი დიაგონალის მქონე 3D Smart ტელევიზორი 50%-იანი ფასდაკლებით მხოლოდ 1859 ლარად. Liberty Bank-ი გთავაზობთ ყველაზე ხელსაყრელ და თქვენზე მორგებულ სესხებს. მიკროსესხი, აგროსესხი, მცირე სესხი და საკურორტო ბიზნეს სესხი. განავითარეთ თქვენი ბიზნესი ჩვენთან ერთად. Liberty Bank-ი, ყველგან და ყველასთვის. სამშენებლო კომპანია სელაზირი გთავაზობთ ზღვის სანაპიროსთან მშენებარე მრავალსართულიან სახლში ბინებს ულამაზესი პლაჟის ხედებითა და საკუთარი ავტომობილის პარკირების ადგილით. მშენებლობის დასრულების შემდეგ მეპატრონეს ჩაბარდება გარემონტებული ბინა. შეიძინებინა სელაზირში 3 წლიანი შიდა უპროცენტო განვადებით ყოველგვარი წინასწარი შენატანის გარეშე. იჩქარე, აქცია მოქმედებს მარტის ბოლომდე. გადაიხადეთ მინიმალური საფასური და ჩაიბარეთ კომფორტული ბინა ულამაზესი ხედებით. სელაზირი, ეს თქვენი კეთილდღეობის ოქროს გასაღებია. მისამართი: ხიმშიაშვილის 49, ტელეფონი 558 758 466. სიახლე რიკო კრედიტში. ყველა ფულად იგზავნილი ერთად. დაზოგე თანხა და მიიღე 24 საათიანი სწრაფი მომსახურება კვირაში 7 დღე. რიკო კრედიტი. რესტორანის შავი ზღვა გეპატიჟებათ ყველას, ვისაც სურს დააგემოვნოს ზღვის ნობათისგან მომზადებული უგემრიელესი კერძები. კამბალა, გარბული, კეფალი, სტავრიდა, კალმახი, ლოქო, მიდიები, რვაფეხა. რესტორანი გთავაზობთ ქართული კერძების დიდ არჩევანს. ჩაშუშული, წვადი, კაბაბი, ბორანო, ოჯახური, კუჭმაჭი, ხაჭაპური და უამრავი სხვა. დააგემოვნეთ ცოცხალი მუსიკის თანხლებით. გადაიხადეთ ჩვენთან ბანკეტი და მოაწყვეთ კორპორატიული საღამოები ფასდაკლებით. მისამართი ბათუმი, ბაქოს ქუჩა ნომერი 33. რესტორანი შავი ზღვა. კავკასიური ციყვი. დუდუმწოვართა ოჯახს და მღრღნელთა რიცს მიეკუთვნება. ციყვი წიწვოვან და ფოთლოვან ტყეში ცხოვრობს. საკმაოდ მსუნაგია და იკვებება გირჩით და აზა! გასაღები მომეცი და სახში დამჩა რაღაც.
ჩქარა მაგვიანდება. უპრეცედენტო შემოთავაზება მაკროკონსტრაქშენისაგან. შეიძინე ბინა პირველადი შენატანის გარეშე. დაფარე ღირებულების 50% ჩაბარების შემდეგ ან მიიღე დამატებით 10%-იანი ფასდაკლება ერთიანი გადახდის შემთხვევაში. იჩქარე საუკეთესო შემოთავაზებები ყოველთვის შეზღუდულია. გამარჯობა. მე კენ უოლში ვარ, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანი საქართველოში. ჩვენი საბაკალავრო პროგრამები ტექნოლოგიებსა და ინჟინერიაში უკვე ხელმისაწვდომია საქართველოს 3 სახელმწიფო უნივერსიტეტში. მიიღე ამერიკული განათლება და დიპლომი საქართველოში. Liberty Bank-ი გთავაზობთ ყველაზე ხელსაყრელ და თქვენზე მორგებულ სესხებს. მიკროსესხი, აგროსესხი, მცირე სესხი და საკურორტო ბიზნეს სესხი. განავითარეთ თქვენი ბიზნესი ჩვენთან ერთად. Liberty Bank-ი, ყველგან და ყველასთვის. საქართველოს მთავრობის ინიციატივით საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ბოლო ეტაპი დაიწყო. 2015 წელს სახელმწიფო სარგებელს 800,000 ფერმერი მიიღებს. პროექტის ფარგლებში ფერმერები უფასოდ დაამუშავებენ მიწას ან მიიღებენ სასოფლო-სამეურნეო საქონელს, სასუქი, სათესლე მასალა, მცენარეთა მოვლის საშუალებები, ნერგები. ფერმერებს სახელმწიფო სარგებელი გადაეცემათ სასოფლო-სამეურნეო და აგრობარათების საშუალებით. წლების მანძილზე დაუმუშავებელ მიწებს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულება დაუბრუნდა. ბოლო 2 წლის განმავლობაში მოიხსნა 221,000 ჰექტარი და გაიცა 278 მილიონი ლარის სარგებელი. გახდი მონაწილე და ხელი შეუწყეს სოფლის განვითარებას. სამშენებლო კომპანია სელაზირი გთავაზობთ ზღვის სანაპიროსთან მშენებარე მრავალსართულიან სახლში ბინებს ულამაზესი პლაჟის ხედებითა და საკუთარი ავტომობილის პარკირების ადგილით. მშენებლობის დასრულების შემდეგ მეპატრონეს ჩაბარდება გარემონტებული ბინა. შეიძინე ბინა სელაზირში 3 წლიანი შიდა უპროცენტო განვადებით ყოველგვარი წინასწარი შენატანის გარეშე. იჩქარე, აქცია მოქმედებს მარტის ბოლომდე. გადაიხადეთ მინიმალური საფასური და ჩაიბარეთ კომფორტული ბინა ულამაზესი ხედებით. სელაზირი, ეს თქვენი კეთილდღეობის ოქროს გასაღებია. მისამართი: ხიმშიაშვილის 49, ტელეფონი 558 758 466. სიახლე რიკო კრედიტში. იპოთეკური სესხები 1.5%, ლომბარდი 1.5%. რიკო კრედიტი. ჩვენი პირდაპირ ეთერში ვარ, ჩვენი სტუმრები არიან ასოციაცია ფლორა და ფაუნას აღმასრულებელი დირექტორი რამაზ მიქელაძე და მეთევზეთა ასოციაციის ხელმძღვანელი დავით ბაგრატიონი. თუ გსურთ ასეთ შეკითხვა პირდაპირ ეთერში დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2779-20 როდესაც საუბარი. ეს თევზჭერის სეზონი უკვე იხურება, ხო, მაისიდან? რა პრობლემას იწვევს ეს სანაპირო მეთევზეებისთვის? სანაპირო მეთევზეებისთვის ერთ-ერთ შემოსავლის წყაროს თავიანთ საქმიანობაში შეადგენს თევზჭერა. და ის ვადები ძალიან ტკივნეულად აწვება. რამდენია ეს ვადები? მაისიდან სანამდე გრძელდება ეს აკრძალვა? მაისთან დაახლოებით აგვისტოს რაღაც დასაწყისამდე. თუმცა ეს პერიოდიც კი მათთვის საკმარისია, რომ ძიმეთვირთად დააწვეს და სხვა შემოსავლის წყარო იმ მეთევზეების 30%, რომელსაც არ აქვს, ძალიან რთულია ბავშვად ამაზე ამ პერიოდის გადატანა. თუმცა თქვენ ფიქრობთ უსამართლო არ არის, იმიტომ რომ ისედაც შემცირებულია ვადები, ადრე უფრო დიდი იყო, ეხლა უფრო შემცირდა და ეს ამამ და შეუწყოს პირიქით გაზდა იქნება კარგი, იმიტომ რომ კვირითობის პერიოდში შეუწყოს ხელი. თუ რა თქმა უნდა კვირითობის პერიოდში შეუშვით ჩვენ დაუშვეთ თევზჭერას, ხო? შესაბამისად უფრო ნაკლები ჭერილი გვექნება საომავლოდ. ხო. ანუ ეს გაცნობიერებული აქვს თავად სანაპირო მეთევზეებს, რომ ეს პერიოდი არის დაუშვათ, რომ ეს ვადები იყოს შემცირებული მაქსიმალურად, თუმცა განმოსდაცვის კუთხით აუცილებელი არის, რომ ის ვადები, რომელიც არის შენარჩუნებული იყოს, მით უმეტეს პალიასტომის ტბაში არის ეს მოთხოვნა ბატონი ამაზე საუბრებს, რომ გაიზარდოს ეს დაუშვათ ვადები, თუმცა რამდენად იქნება სამართლიანი და ეკოლოგიურად გამართლებული ამაზე ბატონი ამაზე უფრო ისაუბრებს. ანუ თქვენ გითხარით, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მოვისმინეთ, რომ არაერთი რაღაც შეიცვალა პრობლემა ამ კუთხით, რა რჩება დღეს ყველაზე მთავარი გამოწვევა მეთევზეებისთვის? ყველაზე მთავარი გამოწვევა თუ კი ვიმჯელებთ იურიდიული კუთხით ერჩება ესე და ესე ჯარიმები, თუმცა ჩვენ მუშაობთ რეკომენდაციის მომზადებაზე, რომელიც ითვალისწინებს, რომ მინიმუმად შემცირდეს ეს დაჯარიმების ფაქტები, იმიტომ რომ დღეს საშუალოდ საბსტვენზე მაგალითად არის 300 ლარი ჯარიმა, 300 ლარიდან იწყება. აბსოლუტურად ჯარიმის ოდენობა ისევ მაღალია, ისევ მაღალი რჩება. მოდით მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, იგივე უღვედობაზე, ხო, საპატრულო თანამშრომელი წერს 40 ლარს. იგივე არის უსაფრთხოების ნორმების დარღვევა სანაპირო ნავზე, ნავის ანუ თევზსაჭერ ნავზე, იგივე საბსტვენის არარსებობის შემთხვევაში.
იგივე სამაშინო ჟილეტის დაუშვათ არაცვია ან არ აქვს, ხო? ეს უნდა იყოს რაღაც დაკავშირებული ერთმანეთთან მოდიოდეს და სანაპირო მეთევზეები ამისთვის იყვნენ მზად. იმიტომ რომ მათ ისედაც სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან დაბალი და 300 ლარის გადახდა მით უმეტეს ადვოკატს დაახლოებით 400 ლარი ჭირდება რომ სასამართლო პროცესი გამართოს და იმისთვის რომ 300 ლარიანი საქმეა, ასე ვთქვათ, ადვოკატები ამ საქმეს არ ეკიდებიან დაუშვათ ესე და რჩება ყოველთვის ეს ჯარიმები გადასახდელი. ჩვენი პროექტის დამთავრების შემდგომ ჩვენ არ გვაქვს იმედი რომ დაუშვათ ადვოკატები დაინტერესდებიან ამ თემით, თუ კი არ შეიცვალა რა თქმა უნდა სიტუაცია და ეს ჯარიმები ცოტა უფრო არ დაიწია დაბლა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოსამართლეებიც უკვე ითვალისწინებენ იმას, რომ 300 ლარისთვის არ არის დაუშვათ სანაპირო მეთევზის დაჯარიმება და თავისი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე უფრო მიდის შეღავათისკენ და ან თავისუფლებს დაუშვათ ესეთ დარღვევებს. რა უჯდება დაახლოებით რომ გითხრათ ერთი მეთევზე, სანაპირო მეთევზე ეს ტექნიკური აღჭურვილობა რომ ქონდეს ეს რიგში და არ მოუწიოს ჯარიმა. ეს განმავლობაში დაახლოებით რა თანხა დაახლოებით მეთევზეს რაც ჭირდება გარდა სამაშინო აღჭურვილობისა ჩვენ ჩამოვთვლით მოკე დაჭირდება და შემდგომ გადავიყვანოთ უკვე ფასებში. ჭირდება სამაშინო ჟილეტი, ჭირდება მობილური ტელეფონი, ჭირდება საფსტვენი, ჭირდება ასევე თავის ბადე-იარაღებზე ნიშნულად ტივტივან ნიშნულად რომელზეც განთავსებული უნდა იყოს საქართველოს დროშა, პირადი ნომერი და სარეგისტრაციო ნომერი. ჯერჯერობით ეს ჭირდება. ეს ყველაფერი არის აუცილებელი. ეს ყველაფერი არის აუცილებელი და გარდა ამისა, ხამის პირობებში, თევზაობის პირობებში ემატება ფანარი და მარცხენა და მარჯვენა მხარეს შუქურები, რომ დაუშვათ იგივე სანაპირო დაცვა ამ სხვა გემა, რომ დაინახოს და ეს აუცილებელი მოთხოვნა ნაოსნობის რეგლამენტში. და ფასი დაახლოებით რა აი შეგვიძლია ფასებზე რთულია, ამიტომ რომ მერყიობს, გააჩნია სად ვიყიდით, თუ კი საზღვარგარეთთან ჩამოვდანთ, უფრო წვრიჯდება, თუ ადგილზე ვიყიდით, უფრო იაფი მეორადები შეობა, ნუ გააჩნია. ორ შემთხვევაში დავიწყოთ იქედან, რომ არაფერი არ ჯდება დაუშვათ ტივტივან ნიშნულზე ნომრის დაწერა, ეს არის აუცილებელი და ხდება იმისთვის, რომ დაუშვათ თუ კი რომელიმე ბადე იქნება დაზიანებული სანაპირო დაცვას და გარემო დაცვის სამართლოს კონდეს იმის საშუალება, რომ იდენტიფიკაცია მოახდინოს თუ ვისი არის ესა თუ ის ბადე-იარაღები, ხოლო ამისთვის არის შექმნილი ასევე მობილური ტელეფონი მოგეხსენებათ 50 ლარიდან იწყება, გააჩინა ვისა გემოვნება აქვს იმის მიხედვით შეიძეს, ასევე ხო, მაგრამ მაინც აქვს მობილური ტელეფონი, ასევე საფსტვენი, რომელიც ძირითადად ყველა ეს, ხო, ეხლა ყველას ვერ ჩაყვეთ ხამ ხარჯებში. მაგრამ თუნდაც რომ ვთქვათ, რამდენად მომგებიანია დღეს ეს საქმე, ხო? რომ გახდე მეზღვაური და შემდეგ ხო, რაღაც მოგება შემდეგ გქონდეს. ანუ რა მოგებას იგებენ დაახლოებით? გააჩნია ეს მეთევზებისთვის, ზოგისთვის არის ეს სამოყვარულო ხასიათს ატარებს და არის მოყვარული მეთევზები, მაგრამ ზოგისთვის ეს არის დაუშვათ თავისი კულტურა, ანუ თავისი ცხოვრების წესი, თავისი შემოსავლის ძირითადი წყარო ოჯახს გააჩნია და ამით არის დაკავებული მთლიანი ოჯახი. გამოდის რომ ძვირიჯდება, ხო ეს? ხო, რა თქმა უნდა, ეს სიამოვნება ცოტა ძვირიჯდება, მაგრამ არ მეყროს დაახლოებით $300. ეს რა თქმა უნდა ნავის გამოკლებით, იმიტომ რომ ბადე-იარაღები გააჩნია რამდენ მეტრიანს ვიყიდით ამათ ბადე-იარაღებს. ასევე ნიჩბიანს ვიყიდით თუ მოტონავს, რა თქმა უნდა, ესეც გემოვნების საგანია. და თავად ბაზარი არ არის პრობლემა, როგორც გასაღების ბაზარი, რა თქმა უნდა, არის პრობლემა ქობულეთში, არის გასაღების პრობლემა ანაკლიაში, მაგრამ ბათუმში ეს არ დგას, იმიტომ რომ ვიცით, ბარცხანაში არის თევზის ბაზრობა, თუმცა ქობულეთს არ გააჩნია და ქობულეთის მეთევზები ამ პრობლემაზე ადგილი არის ბაზარში სულ მცირე, დაახლოებით ერთი დახლი დგას, ერთი მაცივარი და სამი კეფალი ჩვენაც ნახეთ ჩვენი თვალე, ეს არის სავსებით რაღაც ანტისანიტარული მდგომარეობის შემცველი, ამას ჭირდება უფრო გაფართოება, იმიტომ რომ კოპირატები გვინდა მუშაობს ამ ჩვენ გვაქვს რეკომენდაციები და ასევე გვინდა შეხვედრა საკრებულოსთან, კოპირატების საკრებულოსთან, რომ ამ პრობლემა გადაწყდეს. იმედი გვაქვს რომ დაგვეხმარებიან ისინი, ასევე ჩავთავ დონორ ორგანიზაციებსაც, რომ მაქსიმალურად მოხდეს წყობაში მოყვანა კოპირატების თევზის ბაზოებს, იმიტომ რომ ბათუმის შემდგომ კოპირატი ტურისტული კუთხით არის მეორე ქალაქი, რომელსაც მასიურად ყავს ტურისტები ზაფხულის პერიოდში და მით უმეტეს თევზისთვის, იგივე თბილისლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თევზის ბაზარის არსებობა ქობულეთში. გასაგებია. ჩვენ ახლა საუბრობთ მაინც იმაზე, რომ სანაპირო თევზჭერა წახალისდეს და გაძლიერდეს, ხო? რა უპირატესობა აქვს ამას არსებითად, რომ თუ კი იქნება უფრო ძლიერი სანაპირო თევზჭერა?
და ხელად უნდა აღნიშნო ის რომ ახლა ვადებზე იყო საუბარი ხო ალბათ მადავითმა გააჟღერა ეს არის ფიქრობ მეთევზე რომ ყველა მეთევზე სხვადასხვაგვარად ფიქრობს და ფიქრობს რომ ორთვიანი აკრძალვაც კი მეტია უმეტესობა მეთევზე ამას აფიქსირებს რომ ბევრია ეს მთელი რიგი მეთევზები ახსენებენ ეს მოყავთ ესეთი არგუმენტი რომ 108 რო არ ურევია იმ თვეებში ეს 4 თვეა ფაქტიურად მაისი ივლისი აგვისტო სადაც როდესაც თევზი ქვირითობს და თევზჭერა იქ ამ დროს არ შეიძლება თვითონვე ამბობენ გამიგე თვითონვე ემხრობიან იმას რომ ზაფხულში თევზჭერა წესით უნდა იყოს ვადები არ არის სადაა ხო ანუ არა სადაა მაინც რჩება მთელი რიგი მეთევზები ამბობენ რომ კიდევ ამბობ იგივე სანაპირო მეთევზების მათ შორის ამბობენ რომ ვადები უნდა შემცირდეს და დავიდეს კი ამბობენ მაგრამ ანუ ლოგიკური და მთელი რიგი ამბობენ რომ 4 თვიანი ეხლა რაც შეეხება იმას რამდენად ჩვენთან თქვა კარგი პირობებია შექმნილი მათთვის ხო ну დავიწყოთ იქედანო ყველა ქვეყნებში აბსოლუტურად არათუ სანაპირო მეთევზეობა არამედ სამოყვავილო მეთევზეობაც კი არის ლიცენზირებადი ანუ სახელმწიფო ახდევინებს რაღაც გადასახადს აუცილებლად წლის განმავლობაში ანგესით თევზაობაზეც კი ჩვენთან არათუ ანგესით თევზაობა არა ლიცენზირებადი არამედ სანაპირო თევზჭერაზეც მოხსნიელი ლიცენზირება მათ შორის იგივე აკრძალვის პერიოდშიც არის გარკვეული შეღავათი რა ანუ მოსასმელი ტიპის ბადებით კეფალ პელენგასის ჭერა რომელიც არის ჩვენთან აკლიმატიზანტი და შემოყვანილი არის ინვაზიური სახეობა და შემოყვანილი ასე ვთქვათ ყვითელი ზღვიდან მისი დასაშვებობა შეღავათი ამაზე გაწეული არის ნამდვილად ანუ რაღაც შეღავათიანი ფორმატი სოციალურად ამ სოციალური ჯგუფისთვის სახელმწიფოს მხრიდან პრინციპში გარკვეული მონდომება არის ну ახლა თუ ჩავთავთ ამ ხის გარკვეულ ხის მიდგომას რეგულაციებს ცოტა გადამეტებულს მე დახმები ზოგიერთი რეგულაციებს იმ არსებულისაც კი რომელიც დღეს საბოლოო ჩვენ რაღაც შეთანხმებამდე მივედით იქედანაც კი შეიძლება ჩემს აზრით უფრო გამარტივება გარკვეული რეგულაციების მაგრამ აქ არსებობს სასწავლებლის მეორე პინზედებს ესეთი მოთხოვნა იმ ხრივ რომ იყო სამწუხაროდ იყო ტრაგიკული შემთხვევა იგივე გონიოში მაგალითად ადამიანის დაღუპვის და როდესაც მოყავთ არგუმენტები იმის რომ შეიძლება ამ რაციამ ან ამ ტექნიკურმა აღჭურვილობამ ის ადამიანი გადაარჩინოს უკვე რთულია იმაზე საუბარი რომ ვიღაცას უთხრა რომ მოდი შენთვის ეს დისკომფორტი შემცველია და ასე შემდეგ გესმით ალბათ ხო ამ საკითხის სირთულე ნამდვილად არსებობს და ამ არგუმენტებს მაგალითად საპირწონედ ჩვენ ვერ დავუხვედრეთ შესაბამისი არგუმენტები და გავითვალისწინეთ ეს რომ მინიმალური მოთხოვნები მაინც გარკვეული მიუხედავად იმ ფასისა რომელიც შეიძლება ძვირი იყოს და თევზით სხვათა შორის ძვირდება ესაუბრეთ და ესაუბრებით საზღვაო ადმინისტრაციას კი მათი ხედვა მაინც როგორია ან ხელისუფლების ხედვა თუ ჩანს რას უპირებს ის საზღვაო სანაპირო თევზჭერას ხო ძალიან მომეწონა საზღვაო ადმინისტრაცია ან ბოლოს მისი მოქმედებიდან გამომდინარე საკმაოდ გახსნილი არიან პირიქით ამბობენ აი ჩვენ მაგალითად ეხლა საინფორმაციო ბუკლეტს გამოცემს ჩვენი ასოციაცია ზუსტად იმისთვის რომ მეთევზეების ინფორმირების ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა იყო ინფორმირებულობა მეთევზეებს ანუ მეთევზეების ხო ანუ იცოდეს რა რეგულაცია ჭირდება ახლა ჩვენ რომ საუბრობთ ესეც ინფორმირებულობის ნაწილია ხო ანუ ჩვენ მეუბნებით კონკრეტულად მეთევზეს რა ჭირდება და რამდენი იქნება მათ ჯარიმა ხო ესეც ინფორმირებულობა ჩვენ გამოვცემთ სპეციალურად საინფორმაციო ბუკლეტს რომლის კომპანიაში ჩართული არის იგივე საზღვაო ადმინისტრაცია და ტრენინგები ჩატარდება სპეციალურად მე ჩვენ მქონდა უკვე შეხვედრა ერთობლივი მეთევზეებთან აი ფოჩი ჩვენ ჩავედით საზღვაო ადმინისტრაციამ ერთობლივად მაგრამ რეგულაციების გარდა ხო სხვა ხედვა როგორია თქვა იგივე ტურისტული კუთხით თორე სანაპირო თევზჭერა საინტერესო ტურისტული ხო იგივე მოწყობილი რო იყოს მათთვის სპეციალური ადგილები რო თქვა ესეც შეიძლება საინტერესო ჯაბა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თქვა იგივე ტურისტმა ხო მოდი დავითი მოგიყვება ამის შესახებ ხო უბრალოდ კი შემდეგ გავუცბად მოგცემ კიდეს ტრანსპორტის სააგენტოს ძირითადი ხედვა გომარიოს იმაში რომ ნაოსნობა იყოს მოწესრიგებული ხო ამისთვის არის განკუთვნილი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო თევზჭერის საკითხებთან მიმართებაში ამისთვის მას არ აინტერესებს დაუშვარ სანაპირო დაცვა თუ როგორ მოახდენს თავის ბრძანების შესრულებაზე ზედამხედველობას იმიტომ რომ სანაპირო დაცვა ხშირ შემთხვევაში კარგად არ არის გათვითცნობიერებული ამა თუ ბრძანებაში თუ რას გულისხმობს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო და ამის მაგალითი იყო იგივე რაციებთან დაკავშირებით რომელიც შევიდა 2016 წლიდან იგივე დაუშვათ რადიო სამაშველო აღჭურვილობაზე რადიო გადაცემებზე ანუ მისი ძირითადი ხედვა მდგომარეობს იმაში რომ დაცული იყოს ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობა და მოწესრიგებული იყოს ნაოსნობის არა მარტო რეგლამენტი არამედ თვითონ განვითარების კუთხით რა კეთდება იგივე განვითარების კუთხით საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ჩვენთან ერთად დაგეგმა ახორციელებს და მომავალში გეგმავს ეს არის რომ დავიწყეთ უკვე საკონსულტაციო და ტრენინგების ჩატარება მეთევზეებთან მათ შორის ჩართული იყო სტარტიდან დაწყებული ანაკლიამდე საინიციატივო ჯგუფები მეთევზეების რომლებმაც მიიღეს ის ინფორმაცია რომელიც შედის კანონმდებლობაში მათ შორის თევზჭერის წესებზე რომელსაც ბატონი რამაზი უძღვებოდა
ანუ მიდგომა არის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მეთევზეებთან რა თქმა უნდა დადებითი და ესენი დადებითად არიან განწყობილი. სამომავლოდ გეგმავსო მის ტარიფები, რომლებიც არის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში, იგივე მოტონავების გაფორმებაზე, იგივე ფოცა და ყულებში სარეგისტრაციო პუნქტების გახსნაზე, აქეთკენ არის მიმართული, რომ უფრო გაამჯობესოს და შეუქმნას კარგი პირობები სანაპირო მეთევზებს, რომ კანონის ფარგლებში მათ კონდეთ საშუალება თავისუფლად განახორციელონ თავიანთი საზღვაო. როგორც ტურისტული რესურსი ეს განიხილება ხელისუფლებისთვის, რომ ჩამოსულა ტურიზმად ითევზავოს თქვა სადღაც სანაპირო ნავით გავიდეს. მოთხოვნა ნავების თქვა ნავსაყუდელისად თუ იქნება მოწყობილი ხო. კი. მოთხოვნა მეთევზეებიდან არის რომ დაუშვათ იგივე გავუკეთოთ აბრები, თუმცა ეს რამდენად შევძლებთ ამას არ ვიცი, უფრო დაუშვათ სახელმწიფო უნდა ეზნოს იმაზე, რომ აბრები რომ დაუშვათ თითოეულ მეთევზეს ურეკავენ ხშირად ტურისტები, რომ უნდათ მათ თევზჭერის პროცესში დაუშვათ ან დასევან თვითონ ჩაებან თევზჭერის პროცესში და ნახონ ეს სიამოვნება თუ როგორია. ასევე ნავსაყუდელების თემას თუ შევეხებით, ნავსაყუდელები გამომდინარე იქედან გვაქვს იდეა, რომ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ბოლო პერიოდში გამოჩნდა და თავიჩინა, ეს არის ბალაგნების აწევის პრობლემა. ბალაგანი ნიშნავს ბადაიარაღების შესანახ ადგილს, რომელიც განთავსებული არის სანაპიროზე არის განთავსებული, ეს არის გორნიოში, რომელსაც ბოლო პერიოდში ემუქრება აღება იქედან გამომდინარე, რომ აღნიშნულ ადგილას კეთდება მრავალსართულიანი საცხოვრებელი კომპლექსი და ის ბალაგნის ზუსტად იმ ბალაგნების ადგილას ეს ხო სანაპიროზეა პირდაპირ და სანაპიროზე რა უფლება აქვს ვიღაც კერძო მესაკუთრეს, რომ ეს მოთხოვნა ჰქონდეს. დაუშვათ ამის ნებართვას გასცემს ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო და თუ დაუშვათ ეს ნებართვა იქნა გასცემული, მას ვერაფერი ვეღარ შეაჩერებს შესაბამისად მეთევზების დაკმაყოფილება საკითხავია თუ ვინ უნდა დააკმაყოფილოს მეთევზები, ვინ უნდა ითავოს ის რომ ახალი ბალაგნები აუშენოს ან გვერდით ან დააკმაყოფილოს ამ შემთხვევაში ეს არის გონიოს დასახლებაში პირდაპირ სანაპირო ზოლზე ბათუმში ბარცხანის დასახლებაში იგივე თამარის დასახლებაშიც არის ეს პრობლემა უკვე არის ტურისტული განვითარების ზონა და შესაბამისად ის ბალაგნები რომელიც არის ადრე თუ გვიან იქნება აღებაში. იყო მცდელობა რომ ადგილზე გაფორმება შეეცადა მეთევზებმა, თუმცა მათ უარი ეთქვათ, იმიტომ რომ ტურისტული განვითარების თვალსაზრისით იყო მნიშვნელოვანი ტერიტორია და მათ არ მიცეს საშუალება რომ დაეკანონებიათ ეს ბალაგნები. გისაუბრეთ ამ კუთხით ხელისუფლებასთან, მერიესთან ან ეკონომიკის სამინისტროსთან, რომ აი თქვათ უნდა იყოს თუ არა ეს ეგრეთ წოდებული ბალაგანი მეთევზების, რომელიც რაღაც ერთგვარი კოლორიტია ბათუმის. ანუ სთავაზობენ თუ არა მათ ალტერნატივას, ამაზე ფიქრობენ თუ არა. ჩვენ მქონდა შეხვედრა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში მათ შორის არაერთხელ და დაისვა ეს საკითხი, მაგრამ არგუმენტად აქვთ ის, რომ მათ არ აქვთ დაუშვათ ისეთი სახის დოკუმენტი, რომელიც მას მისცემდა საშუალებას, რომ დაეკანონებიათ. ამ შემთხვევაში საუბარი არის გაფორმებულ ბალაგნებზე. მაგრამ თუ ავიგებთ იმას, რომ 1870-იანი წლებიდან ისინი სარგებლობენ ამ ბალაგნებით, იყო ადრე ხის კონსტრუქციის შემდგომ დაახლოებით რამანძილზეა იქვეა. ნაპირიდან არის 40-50 მეტრში განთავსებული, მაგრამ ის მეთევზები, რომლის ბალაგნებიც იქ დგას, თვითონ ეს მეთევზები მოშორებული არიან დაახლოებით 2 კილომეტრით თავისი საცხოვრებელი